ყველაფერი დაიწყო პანდემიის შემდეგ. მას შემდეგ, რაც უმუშევრები გავხდი, ამის შემდეგ გახდა ცოტა აგრესიული ბავშვების მიმართ და ჩემს მიმართაც. არც ადრე ჰქონდა კარგი ურთიერთობა, მაგრამ პანდემიის მერე ყველაფერში ითვალა. გადმოვიდა ფიზიკურ შეურაცხყოფაზე. უშუალოდ გაცხოვრების გადაწყვეტილება, მას შემდეგ მივიღე, რაც ხელი შემახო. ახალგაზრდა ქალი, რომელიც ახალციხეში ცხოვრობს, ქმრის ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალადობას რამდენიმე წლის განმავლობაში უსიტყვოდ ითმენდა. გვიყვება, რომ განქორწინების გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, როცა უმუშევად დარჩენილი ქმარი ოჯახის წევრებზე სისტემატურად ძალადობდა. ჩემი მშობლები, მე შვილები და ჩემი ძმა და თავისი ოჯახი, ამიტომ მართალია ჩემი სახლისა, მაგრამ მაინც გვიცნობ რაღაც, ასე ვთქვათ, დაძაბულობას, ყველანაირად ვცდილობ რაღაც სამსახურზე მიშოვა, შემოსავალი მქონდეს, რომ ჩემს შვილებთან ერთად სარკეს გადავიდე ცხოვრებლად. ჩვენი სიუჟეტის გმირი ერთადერთი ქალი არ არის, რომელზე ძალადობის შემთხვევებმაც პანდემიის პირობებში მოიმატა. იმის დასადგენად, რა გავლენა მოახდინა ურთიერთმა კარანტინმა ქალებზე, გაეროს ქალთა ორგანიზაციამ კვლევა ჩაატარა. შედეგიდან ჩანს, რომ მოსახლეობის 1/3-მა საქართველოში სამსახური დაკარგა. ამასთან ქალებისთვის გაიზარდა სახლის საქმეების ტვირთი. ოჯახში ძალადობის ყველაზე ხშირი ფორმა ფსიქოლოგიური ძალადობა აღმოჩნდა. ეკონომიკური პრობლემები, რომლის წინაშეც ძალიან ბევრი ოჯახი დადგა. ყოველთვის არის ხოლმე პირველი გამომწვევი ამ სტრესის და ძალადობრივი ქმედებების. ძალიან მნიშვნელოვანია სივრცითი ფაქტორი, რაც იმას გულისხმობს, რომ ამ პერიოდში ბევრ ოჯახს ჰქონდა ძალიან მცირე სივრცე. იყო შემთხვევები, როდესაც თქვათ, გაცილებულ ქმართან ერთად ერთ სივრცეში უწევდათ ცხოვრება. შესაბამისად, გაცილებით დამძიმდა ისეთი ქალების მდგომარეობა, რომლებიც ადრეც იყვნენ ძალადობის მსხვერპლები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ოჯახში მომხდარი დანაშაულის მონაცემები ასეთია. 15 ივლისის მდგომარეობით საქართველოში 11 ქალი მოკლეს. ამ პერიოდისთვის 5304 შემაკავებელი ორდერია გაცემული. 6 წელში სამცხე ჯავახეთში ოჯახში ძალადობის 74 შემთხვევაა გამოვლენილი. 2017 წლიდან იმატა შემთხვევებმა, როცა მსხვერპლი, უმეტესად ქალი, სამართალდამცავ ორგანოებთან ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის ფაქტებზე საუბრობს. თუმცა ამ საკითხზე მომუშავე საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლების თქმით, რეალობა გაცილებით მძიმეა. სახალხო დამცველის აპარატი პრობლემას საინფორმაციო კამპანიებით ებრძვის. ომბუდსმენის წარმომადგენელი სამცხე ჯავახეთში ამბობს, რომ სკოლებსა და სოფლებში მოსახლეობასთან შეხვედრებს მართავს. სალომე ყულჯანიშვილის თქმით, საკითხზე საუბარი განსაკუთრებით ჯავახეთში მცხოვრებ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელ ქალებს უჭირთ. ძალიან ხშირია მსგავსი ტიპის ფაქტები, თუმცა იქ მეტნაკლებად ჯერ კიდევ ტაბუდადებულ თემად ითვლება და მომართვიანობა არის საკმაოდ დაბალი. ჩვენ, თქვა, ჩვენი წყაროებით, ჩვენ ადგილობრივი მედიის საშუალებით, როდესაც ვიგებთ ინფორმაციას ძალადობის თაობაზე, ვიწყებთ ჩვენი ინიციატივით შესწავლას. ანუ ნაკლებად არის ხოლმე, აი თუ უკიდურეს ზომამდე არ მივიდა მსხვერპლი, ნაკლებად არის ხოლმე მომართვა ოჯახში ძალადობის საქმეებზე. თავრობის ადმინისტრაციას ვკითხეთ, როგორი ხედვა აქვს სახელმწიფოს ამ საკითხზე და რა გზებით აპირებს პრევენციული ღონისძიებების გატარებას. გენდერული თანასწორობის საკითხებში პრემიერ-მინისტრს მრჩეველიც ყავს, რომელმაც მოუცვლელობის მიზეზით ჩვენს კითხვებს არ უპასუხა.